don't do this. Ჩავაბარე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიის ფაკულტეტზე, შემდეგ მაგისტრატურა, შემდეგ ასპირანტურა საქართველოს კავკასიის ხალხთა ისტორიის სპეციალობით, შემდეგ მუშაობდი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქვემო ქართლის ფილიალში და არაქართველებისათვის კითხულობდი სალექციო კურსს საქართველოს ისტორიასა და კავკასიის ხალხთა ისტორიაში. პარალელურად მუშაობდი 1995 წელს მონაწილეობდი გადაცემა ბუდარიაში ალეკო მახაზიშვილისა და პაკო სვანის მიწვევით. შემდეგ იყო ტელეკომპანია 202. შემდეგ იყო სამაუწყებლო კომპანია რუსთავი 2. გაიგებთ ფავლი კამერა ეგრეთ წოდებული ციყვი და კვერნას რუბრიკა და ამჟამად მოღვაწეობ ტელეკომპანია GDS-ში. სიამოვნებით ვიქნებოდი ამერიკის შეერთებულ შტატებში რომელიმე სამეცნიერო ანალიტიკურ კვლევით ცენტრში პროფესორი, კვლევარი, ანალიტიკოსი, ან რომელიმე ძლიერ დემოკრატიულ სახელმწიფოში გავლენიანი პოლიტიკური პარტიის ლიდერი. საკუთარ თავში მომწონს ის, რომ ვარ ძალიან ფრთხილი, ჩემმა პროფესიამ განმივითარა ინტუიტური აზროვნება, ალღო, ხედვა და ჩემი ფაკულტეტის, უნივერსიტეტის, ჩემი ფაკულტეტის პროფესორ მასალობლების საკეთილ დღეოდ უნდა ითქვას, რომ ძალიან განმივითარეს ლოგიკური აზროვნება. ჩემი კუმირი, ჩემი პროფესიიდან გამომდინარე არის დავით მეოთხე აღმაშენებელი, საქართველოს მეფე, ის დანატოვართ მან ისეთ სახელმწიფოს ჩაუყარა საფუძველი, რომლის ნგრევის პროცესის სამწუხაროდ საუბედუროთ აგერაქამდე რამდენი საუკუნეა უკვე გრძელდება და საქართველო მაინც შემორჩა და აქამდე თუ შემორჩა ამ მეფის მიერ შექმნილსა და დანატოვარს ამ სახელში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის. ცდელობა ძალიან დიდი იყო, მაგრამ ნენად ერთიანი ქართული გაგება და ერთიანი ქართული აზროვნება, აზროვნების კონსოლიდაცია ნენად მოახდინა ამ მეფემ და ნენად გაათავისა ყველა ქართველში, რომ ეს მატერიკი, რასაც საქართველო ქვეყანას უფალმა უმოძა ქართველებს, ამის სიყვარული გააგებინა და ასწავლა ქართულ საზოგადოებას და ეს ინერცია დღემდე მომდინარეობს. სპორტის სახეობა ძალიან მიყვარს, ანუ როგორი მომენტია, განსაკუთრებით დიდი ესე ვთქვათ სპორტული ვიდრეკილებით არ გამოირჩევი, მაგრამ ძალიან მიყვარს ფეხბურთი და ფეხბურთის ხრივ, ანუ სანაკრებო დონეზე მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატებს უყურებ ხოლმე და ძალიან მიყვარს ჩემპიონთა ლიგის ყურება, იმიტომ რომ და საკლუბო დონეზე კონკრეტული გუნდის არც ერთი ფანი არა ვარ, იმიტომ რომ მიყვარს სანახაობრივი ფეხბურთი. ეხა იქ მიუნხენის ბაიერნი რო თამაშობს დაუშვათ და იუვენტუსი. იქ ესეთი რაღაცაა, რომ იქ უფრო შოუს უფრო დიდი მნიშვნელობა ენიჭება და სანახაობას, ვიდრე დაუშვათ კონკრეტულ გუნდს უგულ შემატკივრო. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა, აი ცოტა მე შინაგანად ბავშვობიდან ვარ, ძალიან ურბანისტული ტიპი ვარ რა, აი მასობრიობის მოყვარული და მომხრე ვარ და ქალაქური ტიპის მოტრფიალე ადამიანი ვარ და ძალიან ზეიმობდი შინაგანად, როდესაც ჩემს ნათესავებთან, მამიდასთან და ბიძასთან ჩავდიოდი ხოლმე ბავშვობაში ბათუმში და ქუთაისში. და იქ ატრაქციონებს და აი რაღაც რომ ხედავდი ეშმაკის ბორბალს და ესე შემდეგ შემდეგ და რომ ჩემს ბიძაშვილებს, მამიდაშვილებს დავყავდი ხოლმე 1000 სანახაობაზე იმ დროისათვის, რაც ბათუმში და ქუთაისში ყან თბილისში რაც მიწევდა ხოლმე ჩამოსვლა, ეს მინდოდა ძალიან ჩემს სოფელში მქონოდა. მე დავიბადე და გავიზარდე სამტრედის რაიონის სოფელ ტოლებში. ეს არის სამტრედის ის გურული ნაწილი და აი იქ იდილიაში მიდოდა, მქონოდა ესეთი რაღაც მომეწყო ატრაქციონები და ესეთ სილამაზე. იცით, აი ნიჭი ძალიან მიყვარს გამომგონებელი ადამიანები, ფიზიკოსები, ჩემი ბატონო ქიმიკოსები და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებს მანდამაინც ვერ ვწყალობ საუბედუროდ
ძალიან საინტერესო მიმართულებაა ზოგადად ცხოვრების და ხშირად უყურებ ხოლმე გამომგონებლებზე გადაცემებს ინტერნეტით თუ როდესაც გადის ეთერში ტელევიზიით და ძალიან კარგი იქნებოდა თუ ამ მიმართულებით განმივითარდებოდა გონება და ნიჭირო აი მის გამოგონება შევძლოდი აი მაგალითად კვანტური ფიზიკა, ბირთვული ფიზიკა და ფიზიკის სხვადასხვა მიმართულება, სხვადასხვა დარგები, ჩემო ბატონო, ქიმიის სხვადასხვა დარგები, საბუნებისმეტყველო მეცნიერებების გამართულ მუშაობაზე ქვეყნის ტექნოლოგიური პროგრესი მნიშვნელოვნად არის დამოკიდებული და შესაბამისად ძალიან გამიხარდებოდა რომ ამ მიმართულებით ქონოდა გარკვეული ნიჭი. ჩემი ჰობი არის თევზაობა. ძალიან მიყვარს სოფელში ბავშვობაში ანკესით, ვადით, შესაბამისად კლიმატური პირობებისა და ბუნების რესურსების შესახებ კანონის აბსოლუტური დაცვით ამ ჩარჩოებში ხშირად ვითევზავია და ძალიან მიყვარს ეგ საქმე. არასოდეს რასაც არ გავაკეთებ ცხოვრებაში, ეს არის სხვის უბედურებაზე არასოდეს ავაგებ საკუთარ ბედნიერებას. იცით როგორი მომენტია, ესეთი განსაკუთრებით მე ისეთ პერიოდში მომიწია სტუდენტობა, ბავშვობა, საქართველოში ძალიან მძიმე სიტუაცია იყო და ჩემს ბიოგრაფიის ყველა დეტალს გეგმავდი არსებული რესურსებისა და შექმნილი რეალობა, რასაც მაძლევდა ხოლმე ახლა. მე ახალ ამერიკას ვერ აღმოვაჩენდი ბუნებრივია. შესაბამისად, ისე რომ გითხრათ, რომ ცხოვრებაში ისეთი რაღაც შეცდომა აქვს საშუალებული და გადადგმული ნამდვილი რომ ნანო ვაიმე ხარ რომ შემოტყიალდეს დრო და დროის მანქანა მომცეს ღმერთმა რაღაცა შევსვლიდი განსაკუთრებულს არაფერს. პირველი კოცნა იყო იყოფა რამოდენიმე ნაწილად. აი ესეთი საყოფაცხოვრებო სოციალური დანიშნულების და ცოტა ისეთი ეროგენულ ზონებთან მიახლოებითი კოცნა, ესე ვთქვათ. ასეთი უფრო ცოტა ეგეთ სტუდენტობისკენ რიკოცის გვირაბი რო გადმოვლახე შემდეგ ფონდა შემდეგ წლებში და აი ესეთი ყოფითი ალბათ საბავშვო ბაღიდან მიკოსია უკოცდივარ და ესე. სიყვარული არის სოციალური გზნობა, ჩემი აზრით. რომელიც ძალიან წააგავს ფულად საკრედიტო პოლიტიკას და ისეთვე განისტის ინფლაციას, როგორც ნებისმიერ სავალუტო ერთეული. მოგახსენებთ, იცით რა, დედა იყო პედაგოგის სკოლის დირექტორი სოფელში ჩემთან ტოლებში და თავისი არსით და მოწოდებით იყო პედაგოგი, ძალიან უყვარდა ეს საქმე, იყო სკოლის დირექტორი წლების განმავლობაში და მიყვებოდა ხოლმე რომ მე 5 წლის ვიყავიო, мама რო ინვალიდი ჩამოვიდაო კავკასიის ფრონტიდან მეორე სოფლიომიდან და დაიღუპაო, გარდაიცვალაო და ძალიან ძიმე პირობებში გავატარე ბავშვობაო და ფინანსური სოციალური პრობლემების გამო ვერ შევძელიო რომ გამეგზელებინა სწავლა თბილისის პედაგოგის დაამთავრა და თბილისში გამეგზელებინა სწავლა გავხდარიყავი მეცნიერი ჩემ ბატონო და წამეკითხა სალექციო კურსი უნივერსიტეტში და ნუ ძალიან მინდაო რომ შენო მოახერხო ის რომ ასპირანტურას ჩააბარ უნივერსიტეტში და წახვიდე ამ მიმართულებით და მე არასოდეს დამავიწყდა მისი გაბრწყინებული სახე, როდესაც შევატყობინე თბილისიდან რომ 2000 წელს ჩავაბარე ასპირანტურაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, იყო უაღრესად ბედნიერი და მე ყველას მოუწოდებ რომ მაქსიმალური ძალისხმევა მიმართონ იქეთკენ რომ დედებს და მშობლებს ზოგადად და შეიძლება მეტი ბედნიერება მიანიჭონ ცხოვრებაში თავიანთი საქმიანობით და ну самцухарод мере объектури мизезების გამო ჯერჯერობით ვერ შევძელი ის რომ დისერტაცია დამეცვა და მიმეყანა ეს საქმე ბოლომდე ალბათ მომავალი გვიჩვენებს შეიძლება დავშვათ განვითარდე ამ მიმართულებით მაგრამ როგორც ასეთი ეს დღე ძალიან მახსოვს უაღრესად ბედნიერი იყო ჩემ პროფესია ყოფა ორ ნაწილად ანუ რითაც დიპლომი ავიღე და მივიღე უმაღლეს განათლებას ვარ ისტორიკოსი და ამ პროფესიაში ძალიან მაგრად მოწოს რაც ცხოვრებაში ძალიან მაგრად მადგება ნებისმიერ საქმეში, საზოგადოებასთან ურთიერთობაში, სამსახურების საქმიანობაში და ასე შემდეგ. იცით რა, გადაწყვეტილებების დროს აი ისე არ ვიტყვი ფრაზას, არ გადავდგამ კონკრეტულ ნაბიჯს და არ მივიღებ გადაწყვეტილებას, თუ ამ კონკრეტული ფაქტისა თუ მიზნისაკენ მიმავალი ყველა გარემოება სათანადოდ არ შევისწავლე და არ მივიღე ამ მომწურავი ინფორმაცია. მე ყველაფერი ემყარება ანალიზს, გამორიცხვის მეთოდს, ანალიზს და ფაქტების სწორ არგუმენტაციას, სწორ მოყვანას და ამაში მეხმარება ძალიან ჩემი პროფესია ისტორიკოსობა. რო ძალიან ისეთი ანალიტიკური პროფესია და მარტო ის არ არის, რომ თარიღების ისტორია ხშირ შემთხვევაში საზოგადოების გარკვეულ წრეებში ასოცირდება თარიღების ცოდნასთან, ეს ასე არ არის.
ისტორია არის ანალიზი პირველ რიგში, ფაქტების ანალიზი. რა მოხდა, რატომ მოხდა, რისთვის მოხდა, რა შეიძლება და მოხდარ იყოს სხვანაირად განვითარებულიყო მოვლენები და ასე შემდეგ. აი ამის ანალიზი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს არა მარტო პოლიტიკურ თუ რა ასა, იმ სხვა ტიპის პოსტებს ოცავდე Facebook-ზე ან დაუშვათ სხვა მიმართულებით ოცავდა. უბრალოდ ყოფი ცხოვრებაში ძალიან მადგება. ახლა რა შეიძლება ჩემს სატელევიზიო საქმიანობას ამასთან დაკავშირებით მინდა აღნიშნო ორი სიტყვით. ყველაზე მეტად მომწონს იცით რა? ხშირ შემთხვევაში საზოგადოების გარკვეულ წრეებში და აი საზოგადოებაში შედის ასევე ამ ფაგებში ამ გარკვეულ წრეებში შედიან ის ადამიანები, რომლებიც ამ სფეროს ემსახურებიან ტელევიზიას. ბევრ ადამიანს ძალიან ეშლება ერთი გარემოება, დიდ შეცდომას უშვებია, რომ სათამანადოდ ვერ აფასებენ ეკრანს მიღმა საქმიანობას ადამიანებს. ბევრს გონია, რომ წამყვანი კარგი მაკიაჟი და კარგად ჩაცმული რომ გამოდის ეთერში, აი ესა ტელევიზია. არა, ეს არ არის ტელევიზია, ეს არის ის პროდუქტი რომელიც მიიღო ტელემაყურებელმა და ის დგას ასობით და ათობით და ასობით მუხლჩაუხრელი ადამიანის შრომაზე და პროდიუსინგზე და ტელევიზიის გამართულ მუშაობაზე. ის ტელევიზია და მედია საშუალება არის წარმატებული, ვინც ამ ადამიანების შრომის ფასი ზუსტად და კარგად იცის. სისულელე ჩამიდენია, ბავშვობაში კურიოზები მქონია რამოდენიმე, ახლა სკოლაში რო სწავლობდი და ერთხელ მახსოვს მედა ჩემა კლასელებმა, დიდი ბიჭები ვიყავით, უკვე მეათე კლასის მოსწავლეები ვიყავით და ჩვენ კლასელებს დავპირდით, რომ სოფელში შეშის ღუმელები ქონდა სკოლაში და შეშას დაუმზადებდით გოგოებს ჩვენ კლასელებს და რო მოვედით მერე აღჭურვილობით, ცოტა არ იყოს დაგვეზარა რა და დავიდახეთ იქ დაყობილი გამზადებული შეშა ეწყო და გადავიტანეთ ცოტა ჩვენ კლასში და მერე აღმოჩნდა, რომ ეს შეშა იყო პატარა ბავშვების პირველი და მეორე კლასელების და დღესაც რომ ახსენდება ძაავცხვენია რა, იმიტომ რომ მეცხრე მეათე კლასის მოსწავლე პირველ კლასელს შეშას წაართვეს, ძაავს ირწმენია. ოღონდ ღიმილით იხსენებ რა თქმა უნდა. სხვათაშორის იცით რა, წეღან ამიდა ხა თავამძიმო სიტუაცია და თქვენი ეთერი, მაგრამ ამაზე მინდა თქვა ორი სიტყვით, რომ იმ 90-იანი წლების ალბედითმა ცხოვრებამ და იმ წლებმა ზოგადად რაც გამოიარა საქართველოს პრაქტიკულად ჩემი თაობის წარმომადგენლების 80%-ის სოციალურად ატროფირება გამოიწვია აქტიური ცხოვრებიდან. ადამიანი ბევრი დაიკარგა, ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი გზასაც და სხვა მიმართულებით განვითარდა მათი ცხოვრება, ძალიან ბევრი ემიგრაციაში წავიდა და შრომითი რესურსებისა და ინტელექტუალური რესურსების რეალიზების თვალსაზრისით ამ წლებში რამოდენიმე თაობა დაკარგა საქართველოს. მათი ღირსეული წარმომადგენლები, რომელსაც ეს ქვეყანა უნდა აეშენებინა და ეს ძალიან დიდი გულის ტკივილია ჩემთვისაც, ჩემი მეგობრები არიან ძალიან ბევრი, მათ შორის რომ ეს ადამიანები დღეს მათი მარგიქმედების კოეფიციენტი ისე ეფექტური ვერ არის თავისი ქვეყნის ხალხისა და ახლობლების და მეგობრების სამსახურში, როგორც უნდა იყოს. აი ამ წლებმა ძალიან ბევრი ნიჭიერი და კარგი ადამიანი შეიწირა. აი თქვენ გარშემო ხო შეხვედრია ერთ ადამიანი, რომელიც ცდილობს ფიქრობს, რომ რაღაც ახალი ველოსიპედი აღმოაჩინა და ახალი ამერიკა და რაღაც აოცრება თქვა და რაღაც სენსაცია და ამ დროს მივაგებ ხო აუფ ახალი ამბავი ხო არ გეტკინა არაფერი, კიდე ეგრე მიყვარცა რაღაც ძალიან ზღაპრებში რომ ადამიანი რომ მაპატით ამ გამოთქვა და მაბოლებს არ გეტკინა არაფერი, კიდე მივარჭობ დამტარებულია. იცით რისი მჯერა ძალიან? მე არ ვიცი ახლა ჩემი თაობა ახალგაზრდულ ასაკში რამდენად მიიღებს ამ ყოლაფრისგან განცდილკეთილ დღეობას და რამდენად მოესწრება ახალგაზრდულ ასაკში ამ ყოლაფრის, მაგრამ აუცილებლად მჯერა და ღრმად ვარ დარწმუნებული და შეიძლება ამაზე ვცლად ვისაუბრო, ესე კი არა რაღაც იდეალისტურ დონეზე, ძალიან არგუმენტირებულად და დასაბუთებულად, რომ დრო მოვა ძალიან მალე, არც შორს არის, არ არის ეს დრო. სოუზე ლესელიძეში აფხაზეთში აფრიალდება საქართველოს ხუთჯვრიანი დროშა და ქვემო ზარამაგთან როკის გვირაბთან, ანუ როკა აი პატარა სოფელი და მე ქვემო ზარამაგი, აი სადაც საქართველოს საბაჟო უნდა იდგეს კანონით საერთაშორისო სამართლის პრინციპების თანახმად. იქ აუცილებლად აფრიალდება საქართველოს დროშა, ოღონდ ეს მოხდება აუცილებლად ოსი და აფხაზი ჩვენი ძმების ინტერესების გათვალისწინებით და ჩვენ აუცილებლად შევივდებით. მე შემიძლია აი 99%-იანი გარანტიით თქვა, რომ ოსი და აფხაზი ხალხის სისხლი საქართველოში არასოდეს აღარ დაიმორება და ჩვენ შევრიგდებით და ერთად ვიქნებით. ამოდენიმე მთავარი შეხვედრა მქონია, სხვა შეხვედრა შეხვედრები დახურულ კარს მიღმაც.
ესეთი სამსახურებრივიც და პირადული ადამიანური სტავარი შეხვედრა ერთ-ერთი იყო გავიცანი საქართველოს პოლიტიკური ხელმძღვანელობის თანამედროვე პოლიტიკური ხელმძღვანელობის ციტადი ბირთვი მქონდა ამის შესაძლებლობაც ხოლმე შეიძლება ჩვენ დავტოვეთ რუსთავ იორი ჩემ მეგობრებთან ერთად და გადმოვედით ვერა ივანიშვილთან სამუშაოდ არასოდეს დამავიწყდება ის დღე როდესაც ხალი ჩამოვარდი და გავიცანი ვერა და კიდე სხვა ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების ოჯახი ამჟამად ვარ მარტო ჩემ ბატონ გურიაში ჩემს მშობლიურ სოფელში ტოლებში სახკარი დაკეტილი მაქვს მშობლები გარდამეცვალნენ ძირითადად ბიძაჩემი უმისხოლმე იქაურობას და აქეთ მარტო ვარ ჩემთვის და ახლა თავისუფალი გულის დასაკავებლად ტენდერს გამოვაცხადებ მაგრამ ძალიან გაცვეთილი სიტყვა საქართველოს ძალიან კარიკატურული ტენდერი ისეთი თემა სიყვარულის ნამზე უნივერსიტეტში ოფეთქდი და ძალიან ისეთ ნიშანდობლივი იყო კარგად მახსენდება ძალიან სკოლა იყო ერთგვარი აკადემია იყო ყველაფერი ისე მორჩა მე საერთოდ ერთი პერიოდი ხუმრობდი ხოლმე რა ცალხრივი სიყვარულის ისეთი კავალერი ვარ და ისეთი ისე ვთქვათ გამორჩეული სახე ვარ და სიმბოლო თანამედროვე ქართულ ყოფაში ცალხრივი სიყვარულის რომ ჩემი აზრით შრომის კოდექსში უნდა შევიდეს სულება და ცალხრივი სიყვარულის წლები უნდა ჩამეთვალოს საპენსიო პერიოდში ფოტოშორის ჩაცმას რა შეეხება მე ისეთი საეკრანო სახეები შემიქმნია იუმორისტული და ისეთები მაქვს ჩანაცმელი რომ აღარ არის ისი ჩაცმა უნდა გამიკვიდეს ბალერინის კაბიდან დაწყებული პამპერსი დამთავრებული ყველაფერი მცნია ნუ ეს არის შემოქმედება და შემოქმედებითი ნაწილი იყო და რავი ცხოვრებაში არასოდეს ჩავიცვამ იმასაც არ მომიხდება და რაც თანამედროვე ზოგადად საკაცობრიო მორალური კოდექსით არის დაუშვებელი და მიუღებელია კომპლექსი მაქვს ისიც აი ეს ძალიან ზედმეტად მიყვარს საკუთარ თავზე მუშაობა. ზედმეტად საკუთარ თავზე მუშაობის ცნება რაში მდგომარეობს ახლა მას ახსნი. იცით, როგორც ძალიან ზედმეტად კრიტიკული ხარ საკუთარ თავის მიმართ. აი ხშირად ეთერში როცა ყოფილვარ ხოლმე სტუმრად სხვა სხვა ფორმატის შოუებში, გადაცემებში, ხშირად მიმირია მონაწილეობა, იმენად კრიტიკული ვარ ხოლმე საკუთარ თავის მიმართ, იმენად მუშაობ საკუთარ თავზე და გადამზრდია კომპლექსში. და აუ ვაიმე რა ვთქვი, ვაიმე ესე ხოლმე მეთქვა, ვაიმე აუ აუ ახლა ესე ცუდად ვიჯექი, რაღაც თმა მქონდა მგონი არ ცოტა ცუდად გადავარცხდი და ასე აი ესეთი ეს პატარა წავა კომპლექსები რომელიში. სათოთ სექსუალურობა, ქალის სექსუალურობა ჩემი აზრით გამომდინარეობს და მდგომარეობს იმაში მისი ფიზიკური სილამაზე და სიდიადე და კეთილდღეობა რაც მას ბუნებამ დაანათლა რაც მეტ ინტრიგას დაიტოვებს მასში რა ანუ საპირისპირო სქესის წარმომადგენელში რაც მეტ ინტრიგას დატოვებს და ამ თვალსაზრისით საერთაშორისო მსოფლიო კინემატოგრაფისა და სამოდელო ბიზნესის არენაზე უფრო მაღალი კომპეტენციის დონე ამ თვალსაზრისით ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში აი გამოვარჩევდი აი მამების და დედების თაობის ქალებისაგან სოფი ლორენს გენიალიტი უმაღლესი ქალბატონი იყო მე სწორედ ბავშვობაში მახსოვს მისი ფილმები გახსოვთ ესეთი გადაცემა გადიოდა პირველ აღზე ილუზიონი მე რო პატარა ვიყავი და იქ აჩვენებდნენ ხოლმე სოფი ლორენის მონაწილეობით ხშირად ფილმებს ვივიენ ლი შესანიშნავი ქალბატონი თანამედროვეობაში აქეთ უწამოვალ თქვა ადრიანა ლიმა უმაღლესი ქალია და რას თანამედროვე ქართულ ყოფაში ახლა ამიდა ეს ტრაფარეტულად გამომივიდეს და გასვეთ მაგრამ აი ულამაზესი გოგონა გოგო არის შორენა ბეგაშვილი აი საოცრად ლამაზია მე თვითონ შეიძლება ისე და ხშირ შემთხვევაში მის მიმართ გაკეთებული ეს ნეგატიური განცხადებები და ბოღვით და შურით ახსავს ეს განცხადებები გამოწეულია იმით რომ ის მართლა ძალიან ლამაზია ძიუდოში გამოყოფდით დავით ხახალეიშვილი აი ძალოსნობა ხო ეს შტანგის აწევა ძალოსნობაში კახიაშვილი ჩემ ბატონო ფეხბურთში რამოდენიმე თაობა შეგვიძლია ვთქვათ აი ძალიან კარგად მახსოვს პარაგვაის ნაკრების მეკარე ხოსე ლუის შილავერტი გენიალური მეკარე იყო ჯანლუიჯი ბუფონი იტალიის ნაკრების მეკარე ფეხბურთელებიდან ქართველი ფეხბურთელებიდან გამოყოფდი ჩემ ბატონო რამაზ შენგელია, თენგიზ სულაქველიძე, ვიტალი დარასელია, ძველი თაობიდან ღოღობერიძე, ავთანდილ ღოღობერიძე სახელი ხოსტორად მახსოვს და კიდე ილია დათუნაშვილი, სერგო კოტრიკაძე, გენიალური თაობა იყო.
ჩემი დილა არის როგორი რაღაცა, იცით? ჩემი დილა, ასეთო შინაგანად ვარ ძალიან მოტივირებული ადამიანი, რა გაგებით, რომ და ძალიან მომახიანად დავიწყო ხოლმე დილა, რომ ეს ინერცია გამფასა გამონდე და ძალიან ისე ვიღვიძებ, აი ძალიან წააგავს 1941 წელს ბრესტის ციხესიმაგრეს ფაშისტები რომ დაესხნენ თავს და იქ რომ სამხედროები წამოცვიდნენ და მობილიზაცია გამოცხადდა და ომი დაიწყო და ახლოთ აი ესეთი ხშირად მაქვს ესეთი დილები რა, საყოველთაო მობილიზაცია წამოდგომა და რამოდენიმეჯერ ჩემი ძმა და მეგობარი ნიკა გრიგოლია დარჩა ჩემთან სახლში რაღაც გვიანი ღამე იყო რაღაც შევეკეთეთ საუბარს და აღარწოსმო და დილას ხშირად უჭირს ხოლმე გაღვიძება როგორც ასეთი და ერთ დილას ჩაურთე ლევ ლეშენკოს ძემპაბედი მიუტანე ხურთან ეს სამსახურში რომ დაგვიერებოდა და სამსახურში მისმოდა მეჭუბებოდა ეს რა გამიკეთეოა დილასო ვიღა ციყმა მაწამაო იძახდა ორი ჩემზე მოგახსენებ ძალიან საინტერესო ისტორიაა ეგეც ეს იყო 2003 წელს ესა შალვა რამიშვილმა მიმიწია თავის გადაცემაში თავის ტელევიზიაში 202 მაშინ ახალფეხადგმული ტელევიზია იყო და ძალიან კარგი წამოწყება ჰქონდა შალვას მაშინ სამწუხარო და საუბედურო საქართველოს განთავებული მოვლენებს გამო ამ ტელევიზიას არ დასცალდა რომ გაძლიერებულიყო და ის დღეს ძალიან ანგარიშ გასაწევი მედია კომპანია ექნებოდა საქართველოში და მახსოვს პირველი ჩემი გამოჩენა ეკრანზე იყო ესეთი გადაცემა შიშველი სიმართლე კოტე გეგუჩაძე, ონისე ტყაბლაძე, იგივე გოლა და მე მონაწილეობდით ამ გადაცემაში და იყო ძალიან ესეთი ოდიოზური სახეები მქონდა რა, იმ დღეს მომხდარი მნიშვნელოვანი სიახლეების და აი ნიუსები, რაც იყო წამყვანი ნიუსები ქვეყნის, იმას ვასახიერებდი თავშად პოლიტიკოსები ვიყავით, არაგულწრფელობას რომ შევამჩნევდით პოლიტიკოს, ვამხელდით, გამოვდიოდით და სინამდვილეში რა უნდა ეთქვა ამ თუ პოლიტიკოს, იმას ვასახიერებდით ამ გადაცემაში და პირველი რომ გამოვედით ეთერში და ჩვენეთ ეს ჩვენი სახე ძალიან ოდიოზური ტიპები ვიყავით რა ვიჯექით მაგიდასთან და პირველი ჭორი რაც გავცნობდა თბილისში უპატრონო ბავშვთა სახლიდან აიყვანეს თუ სადაციდან მოიყვანეს რაღაც ამ დაგვარი და ეს იყო როგორი შოკი ისე და მახსოვს შალვამ დამაწყარა და მითხრა მაშინ და ბიჭებმა იქ ნიკა ქავთარაძემ შონზომ და მიშამ შვილდაძემ და ბიჭებმა რომ არაფერს უარიტყვიან აი მაშინ და ინერვიულო კაკრასო შენზეოს და შეიძლება არაინტერესებს არავისო და როცა ესეთი ჭორი გავცნობდა უკვე აქტუალური ხარო და ეს იყო მახსოვს ესეთი პირველი ჭორი პროფესიული ჩვევა, ვინაიდან ჩემი ცხოვრების დიდად ნაწილი მიეწონა ტელევიზიას, განსაკუთრებით ბოლო წლებში, არის დროის ფასი. ნები ის ტელევიზია და ის მედია საშუალება არის წარმატებული, რომელსაც სწორად იცის ერთი ასტრონომიული წუთის საბაზრო ფასი. დროის ფასი იცი ძალიან. ჩემზე ამბობენ, რომ სათოთ იმენად ურთიერთ გამომრიცხავი იმიჯი შემიქმნია სატელევიზიო ეკრანიდან, რომ ციყვი ვიყავი, პამპერსი დავდიოდი, რაღაც სიგიჟებს ვაკეთებდი და მიკეთებია და ეკრანიდან და ამ დროს ამ პარალელურად ეწეოდი პედაგოგიურ საქმიანობას და ეს აბსოლუტურად ორი ურთიერთ გამომრიცხავი იმიჯია და პირველი ესეთი სერიოზული ჩემზე ამბობენ იყო ეს იცით ლექტორია ლექციებს კითხულობს, აი ეს იყო პირველი ჩემზე ამბობენ სერიოზული აი ვერ ვიტან რა შეხა ცოტა სლენგს გამოვიყენებთ ჟარგონს მაპატიეთ ამ ტელემაყურებელს მიმართ რომ აი ვერ ვიტან ადამიანს ისურვებს ცდილობს ყოველ შემთხვევაში შემისრულოს უმატყუოს სიყალბეში მაცხოვროს აი რაღაც თვალებში ნაცარი შემოყავს ამაზე მაგ აი ამის მეათასებსაც კი არ ვიცხოვრებდი სიყალბეში და ილუზიაში აი მეზიზღება ვერ ვიტან ჩემი ყველაზე საყვარელი რეჟისორი არის ელდარ შენგელაია ცისფერი მთებიანო ტიანშანი. რაც არ უნდა გადამიხადონ, კიდე ერთხელ ვიმეორებ ეს გაცემის დასაწყისში აღნიშნე, არასოდეს ავაგებ სხვის უბედურებას და საკუთარ ბედნიერებას. ეს არასოდეს არც ერთ ადამიანს არ შეჩენია და არ შეჩება. მოუბრუნდება ყველას უკან. ძალიან ცუდი შედეგი. და რაც არ უნდა გადამიხადონ, არასოდეს სიცოცხლეში არ მოგყვავ ადამიანს. ხალად რომ დაუბადებულიყავი, ვიქნებოდი ალბათ რა ვიცი. რაღაც პედაგოგიურ დაწესებულებაში ალბათ არ დირექტორი ან რაღაც ესეთი ადამიანი. თუმცა შეიძლება მითხრეს ვიღაცება რაღაც სპეციალური სა ტესტი იყო რა იქნებოდი წინაცხოვრებაში და აღარ მახსოვს ისიც. რაღაცა ვიყავი რა. წინაცხოვრების წარმოდგენაც და მიჭირს. აი გაუწდებიან მაგალითად ჩემზე თუ გაიგებენ რომ აუშვათ შეიცვალე რელიგია. ჩემ ბატონო, ყველა რელიგიის ადმინი და ჩემი უდიდესი პატივისცემა გამოვხატო, გაუწდებიან.
ეს ძალიან კუთხო ჩასვათ. შემდეგ და კიდევ ერთხელ რა ვიცი, აი მორალური ზოგადსაკაცობრიო კოდექსი, რაც არჯდება სანქციებით და 7 მილიარდი ადამიანის სამყაროში, რაც ახდენს წორებას, რომ ეს არის დაუშვებელი, აი ეს გავაკეთო ალბათ. ვაფასებ გულისხმიერებას. და ყველაზე ძვირფასი, რაც ქრისტიანობა შეუქმნია კაცობრიობისათვის, რაც უფალასაც უფალი გვასწავლის ჩვენ, თავი დაიმდაბლე და ამაღლდებიო გრძნობა. თავმდაბალი ადამიანები ყარ ძალიან, აი ამაზე დიდი კეთილშობილება ბუნებაში არსებობს. ისიც ჯერ ჩემს შემთხვევაში ვიტყოდი, რომ ცხოვრება არ შემდგარა, იმიტომ რომ რაც არ უნდა სწორად და ორგანიზებულად ცხოვრობდე, შეგნებული მოწესრიგებული ადამიანი, რომ ამაზე გაქვს პრეტენზია, სანამ არ ყავს ოჯახი, შვილები, ჩემო ბატონო, სანამ პროდუქტს არ ქმნი ქვეყნისათვის, საზოგადოებისათვის ამ მიმართულებით, ცხოვრების შედგომა ჩემი აზრით ცოტა ადრეა საუბარი ამაზე. ეს ჩემი პირადი მოსაზრება. ვიღაცა დავშათ არის ესე უს ადამიანების კატეგორია, რომელიც უცხოშვილოდ ბერდება და ზოგადად გაუთხოვარი ან უცხოუყვანელი ამთავრებს ცხოვრებას და ის ის შედგა ცხოვრება. ეს ინდივიდუალურია, მაგრამ მე ვთვლი, რომ ცხოვრება შედგა ნიშნავს იმას, რომ სულ ყოფილად ჩამოყალიბება ნიშნავს კონდეს ულამაზესი ქართული ოჯახი და შექმნა ეს ბრენდი ქართული სახელმწიფოსათვის. Thank you.